საქართველოში თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის ამოქმედებიდან თითქმის 6 წელია გასული. კანონის აღსრულების მონიტორინგის თანახმად დარღვევების ფაქტები უმნიშვნელოა. Დახურულ სივრცეში მოწევის აკრძალვის რეგულაცია 95%-ით სრულდება. Დაახლოებით 6 წელია გასული უკვე რაც თამბაქოს კონტროლის კანონი მოქმედებს და საკმაოდ მაღალი არის აღსრულების დონე. Დარღვევები ძირითადად გვხვდება სამწუხაროდ ისეთ დაწესებულებებში, როგორიცაა მაგალითად ეგრეთ წოდებული ჩილიმბარები. Თამბაქოს კონტროლის კანონის მოქმედება საქართველოში ვრცელდება როგორც ჩვეულებრივ სიგარეტზე, თუთუნზე და ასე შემდეგ, აგრეთვე ელექტრონულ სიგარეტზე და გასახურებელ თამბაქოზე და აგრეთვე ჩილიმზეც. Ანუ ყველა ეს პროდუქტი ყველა ნებისმიერი პროდუქტი, რომელიც გულისხმობს გარკვეული თამბაქოს ნაწარმის მოხმარებას და დაკავშირებული უკავშირდება კვამლის ან ორთქლის გამოყოფასთან, ყველა არის რეგულირებული თამბაქოს კონტროლის კანონმდებლობით და შესაბამისად დახურულ სივრცეებში მათი მოხმარება არის აკრძალული. მიუხედავად თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის წარმატებული მუშაობისა, ის კვლავ საფრთხეს წარმოადგენს გარემოსთვის. გამოწვევად რჩება თამბაქოს ნამწვი, რომლის გადამუშავება შესაბამისი წესების დაცვით უნდა ხდებოდეს. ჯანმოს ინფორმაციის მიხედვით, ყოველწლიურად 4.5 ტრილიონი სიგარეტის ნამწვი იყრება გარემოში და გამოიყოფა 7000-ზე მეტი მავნე ნივთიერება. ჩვენ ნამწვდება ფაქტიურად ყველგან, განსაკუთრებით ბუნებაში და როცა დასუფთავების აქციები მიდის, ყველაზე დიდი ნაწილი არის ზუსტად ნამწვი, რომელიც იყრება როგორც მანქანებიდან, ასევე ფეხით მოსიარულებიდან და არის ძალიან დიდი პრობლემა. ამისთვის სპეციალურად, იმისთვის რომ ისინი არ მოხვდეს გარემოში, ძალიან ბევრ ქვეყანაში არის სპეციალური უბნები, ცალკე უბნები ნამთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს საკმაოდ დიდი რაოდენობის არის, იმიტომ რომ მომხმარებლები საკმაოდ დიდი რაოდენობით არიან და თავისთავად კი თითქოს იშლება, მაგრამ კანცეროგენული ნივთიერებების კონცენტრაცია ამ შემთხვევაში აღწევს ძალიან დიდ ნაწილს, იმიტომ რომ ჯობია რომ ის განადგურდეს ინსენერაციით, ანუ დაწვით. თამბაქოს მოხმარების ზემოქმედება გარემოზე არა მხოლოდ სახელმწიფო დონეზე რეგულირების, არამედ ინდივიდუალური პასუხისმგებლობის საკითხიცაა. მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში აიკრძალა თამბაქოს მოხმარება, ვფიქრობ ჯერ კიდევ არსებობს პრობლემა ამ მიმართულებით, რადგან ძალიან ბევრი ადამიანი ეწევა და ეგრეთ წოდებულ ბიჩოკებს ყრის ქუჩაში. აქედან გამომდინარე, ეს ჩემთვის ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს, რადგან ეს ყველაფერი აზიანებს როგორც საზოგადოების თითოეულ წევს, რომლებიც არ ეწევიან, და აგრეთვე ზოგადად გარემოს. 2016 წლის მონაცემებით ზრდასრულდა 31% აქტიური მწეველი იყო. თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის ამოქმედებიდან ორ წელში, 2020 წელს იგივე მაჩვენებელი 27.4%-ამდე შემცირდა. თამბაქოს მოხმარების მდგრადი შემცირებით ქვეყანას შეუძლია შექმნას უფრო ჯანსაღი გარემო ყველასთვის, რაც დადებითად იმოქმედებს გარემოზე და ეკონომიკაზე.